ამბები ძვირფასოდ ელემაკურებლებო, თქვენ უყურებთ მომავლის ხმას, მე მისი წამყვანი ბეკაცულ აიავარ. დღეს ანსამბლი გუმბათი ყავს სტუმრად, ანსამბლი გუმბათის ხელმძღვანელი ქალბატონი სოფია ქირია, რომელიც ასევე არის ანსამბლ გორდელას სოლისტი, ანსამბლი გუმბათის წევრი ულამაზესი და უმშვენიერესი ნინო შილინი, ნინო შილინი, ასევე ულამაზესი წყნარი ესეთი ლამაზი საყვარელი, ანსამბლის წევრი ნიკა აფაქიძე. როგორ ახარ ბავშვებო? კარგი. თქვენ როგორ ძანდებით? კარგი, თქვენ როგორ ძანდებით? თავად როგორ ძანდებით? არა, ჩვეულებრივად, როცა თქვენ ხართ და აქ მე ამომაწეს. დაშვით როგორ ხართ? კარგად, მადლობა. ძალიან მომენატრეთ. ჩვენს. ჩვენს თანა. უცერეთ ხოლმეს. მოკლედ, მე მინდა ახლა ესაუბროთ. ვისაუბროთ ანსამბლის მიღწევებზე. მაინტერესებს თქვენი მიღწევები, თქვენი კონცერტები. თქვენი ფურორები, თქვენი დიპლომები, თქვენი ჩინმედლები, რა ვიცი, ყველაფერი რაც გაქვთ, მოპოვული, აღებული, სადაც როგორ ყველაფერი მითხარით ახლა. დაიწყეთ. აბა ნინო. არ ვიცი მე. როგორც მოიხსენებათ, უკვე 2012 წლიდან ვართ ანსამბლი გუმბათი, ჩავატარეთ სამი საანგარიშო კონცერტი ასე მასშტაბურობით. ვონიში ჩავატარეთ მეუფე ეფრემთან. ძალიან წარმატებული კონცერტი გქონდა, ასევე ფესტივალში ვიღებდით მონაწილეობას ყურიუდა საქართველოს, რომელშიც სამივე ტური წარმატებით გადავლახეთ და მოვიგეთ გრან-პრი და შესარჩევი გვაქვს ქვეყანა, რომ გავემგზავროთ ფესტივალზე ასევე. აა, ძალიან კარგი. თქვენ ახუნოთ, ხო ცით? ოთ პირველი სოლო კონცერტი. პირველი სოლო კონცერტი კარგად მახსოვს მე, რაც იყო. მოგესალმებათ, მეც ვიყავი ანსამბლ გუმბათის ერთ-ერთი წევრი. აი, ბედნიერ წლებში და ყოველს ყველაფერი კარგად მახსენდება და ძალიან კარგი იყო ბავშვობა თქვენთანთან ურთიერთობა, თქვენთანთან მოღვაწეობა. დღეს ბავშვებია ავინენ დიდ საფეხურზე, დღეს დგანან ძალიან კარგ მოწოდებაზე და ძალიან ესე ვთქვათ, ქართულად ესე ვთქვათ, კულტურით მიყვებიან ამ საქმიანობას. პირველი სოლო კონცერტი, გავხსნათ პირველი სოლო კონცერტი. როგორც გუმბათი, ხო? ხო, როგორც გუმბათი. თესეუში გქონდა, ხო? მაგალითად. არ, თესეუში არა, ჩვენ თესეუში გქონდა, ჩვენ პირველი სოლო კონცერტი გქონდა. აი, როცა მე ვიყავ მაშინ იყო პირველი. ხო, ბევრი იყვნენ და ვიყავი თასამდე არისი. და დაყოფილი იყო მაშინ გოგოები და ბიჭები, ხო? ანუ დაყოფილი, ანუ ერთი იყო როგორც გოგოები ხარებელი და ბიჭები. რეპერტუარი საერთო გქონდა, რაღაც ცალსაკე გქონდა. შემდეგ გქონდა როგორც უკვე ანსამბლი გუმბათი. ძალიან კარგი სოლო კონცერტი იყო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ თვითონაც ყოფილები ვიყავით, მაგრამ უფრო მეტი გვინდა ხოლმე სულ. წინაწელს ქონდა ბოლნისში ასევე სოლო კონცერტი, ხშირად გვაქვს ხოლმე ქალაქ თბილისშიც, სხვადასხვა ადგილებში. თუ არ ჩავთვლით მცირე კონცერტებს, ნუ სოლო კონცერტი ჩვენთვის ჩაითვალა ეხლა ხანს ქონდა ბოტანიკურშიც. ბოლნისში ქონდა კიდე სოლო კონცერტი, სადაც ბევრი მაყურებელი იყო. მადლობები გადავიხადეს და ჩვენ თვითონაც ბედნიერები ვიყავით, იმით რომ ვასიამოვნეთ ხალხს. ძალიან კარგი, კარგია, მიხარია. საზღვარგარეთ, პირველ დოდის იყავით საზღვარგარეთ წასულები, ვიცი რაღაც კონცერტი იყო, მარმარისი, მე მასანდება ეს ჩისევ ჩემ დროში, ხო ეს მარმარისი? თურქეთში ვიყავით, მაგრამ თუმცა ჩვენ აი თურქეთში ვიყავით, უბრალოდ შოულობრივი ფესტივალი იყო, სადაც გამოვედი წარმატებულად, რა თქმა უნდა, მაგრამ შარშენ ვიყავით ბულგარეთში. აი ბულგარეთზე ისაუბრებ, ნინო. ბულგარეთ, ხო, აი რაც მაინტერესებს, ბულგარეთს შევეხეთ. ბულგარეთში ყო ძალიან, როგორც ვიცი მე თქვენგან, რომ აი თქვენთვის ერთ-ერთი დიდი ნაბიჯი მაგ ფესტივალზე მონაწილეობის მიღება, თქვენ ანსამბლისთვის, ზოგადად ჩვენ საქართველოს სახელზე გავიგასულები და მოდი შევეხოთ ბულგარეთს და რა ხდებოდა ბულგარეთში, როგორ რანაირად იყო ეს კონცერტები, როგორ დღეებში რანაირად იყო დაგეგმილი და ანუ ზოგადად ემოციურად, ან რა ემოციები იყო, როგორ იყო ყველაფერზე, ვისაუბროთ ბულგარეთზე. ვიღებდა ძალიან ბევრი ქვეყანა მონაწილეობას, საიდანაც ერთ-ერთი მცირე ქვეყანა ვიყავით საქართველოს ჩვენ ჩასულები და წარმოადგენთ ჩვენი კულტურა, წარმოადგენთ როგორი ტრადიციები აქვს ასევე საქართველოს. კონცერტში ძალიან სერიოზული ფესტივალი იყო, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მონაწილეობის მიღებაც იქაც და წარმატებული ჯგუფი არის პირველი ადგილი. პირველი ადგილი. როგორც ესე ვიცი თქვენი ანუ ანსამბლის წევრების გამიც, რომ ეგ ანუ ამოვიდა ჟიურის წევრებიო და თქვენ გადმოქცესო და ესე ხალხს ზურგი აქციესო და რაღაც ისეთი რაღაც პატრიცემა გამოხატეს, მოდი ამაზე ვისაუბროთ ეს რაღაც. სპეციალურად ჰქონდა გაკეთებული სიურპრიზი ბულგარული სიმღერა.
რომელსაც არც ჟიური, არც მაყურებელი არავინ არ მოეღო და იქ და რომ ქართულები ტრადიციული სიმღერებში ხალხური ინსტრუმენტებზე შეასრულებენ. ხალხური ინსტრუმენტებზე რო დავიწყეთ საბოლოოდ შესრულება, ჟიურის წევრებმა დატოვეს თავისი ადგილი, ამოვიდნენ სცენაზე და ხალხს ქედი მოგეხარეს, მაყურებელს ზურგი მიაწერეს და დაიწყეს. წარმოიდგინეთ და როგორ მიხარია ეს პროგრამაცები. მე ძალიან ძალიან მიხარია და ძალიან კარგი იყო და ვისი იდეა იყო ეს მაინდამაინც ეს დათხმა პირდაპირ ერთ-ერთი ერთ-ერთმა ორგანიზატორმა ესე უცებ მითხარო რამე ბულგარულს ხო არ გააკეთებდი და რატომაც არა და ესე უცებ რაღაც იღე და აჭიეთ და ძალიან კარგი, ძალიან მიხარია ეს ყველაფერი რომ ესე მოდიხართ აქამდე მოხვედით და ახლა მომავალში თუ სადმე იგეგმება თქვენი კონცერტები. აი ხა ველოდებით საზღვარგარეთ რაღაც მოწვევას ველოდებით და ჯერ ზუსტად არ ვიცით რომელი ქვეყნიდან რამოდენიმე ქვეყნიდან ველოდებით და ერთ-ერთი უნდა ავირჩიოთ. დიახ. და რა თქმა უნდა წავალთ რომ რაღაც ვიცით. გუჩო ვიქტები მეც სამეფოს საზღვარგარეთ. ძალიან კარგი. ანუ ეს რა ხდება საზღვარგარეთ კონცერტია ფესტივალია თუ რა? ფესტივალი, ფესტივალი. აუცილებლად ფესტივალზე, ფესტივალ კონკურსზე მივიღებთ მონაწილეობას. აა ძალიან კარგი, წარმატებას ვისურვებთ ამ ფესტივალ კონკურსზე. ასევე ახლა იწყება ესე ერთ-ერთი ფესტივალი სახელშემოსა პოლიფონიას ხოზე, ხო? პოლიფონია, კი, რომელიც პოლიფონიას თქვენ გამოდიოდით. კი, შარშან გამოვედით. მოდი შარშანდელი მიხდება მითხარი პოლიფონიის, აი ყო როგორი ყო და შარშან ჩვენ პირველად მივიღეთ მონაწილეობა, ასამბლეობად მივიღო პირველად მონაწილეობა პოლიფონიაზე. თუმცა ძალიან წარმატებით მივიღეთ მონაწილეობა, მაგითო გავდივართ წეას, სწორედ შარშან კარგად გამოვედით. ამიტომ წელს ვიდეო უფრო მომზადებულები გავდივართ, უფრო რთული სიმღერებით, რა თქმა უნდა, იქ რამოდენიმე კი არა, ანუ ყველა ესეთი სერიოზული ანსამბლი იღებს მონაწილეობას და ძალიან ესეთი არჩევით არის ანსამბლების სადაც არ არიან გოგონები და ვაჟების ანსამბლები ძალიან დაეხმარა. სულ სადღაც ორი გოგონათა ანსამბლი, ნუ უმეტესად ესენ შერეული ანსამბლი, გუმბათი შერეული ანსამბლი გამოდის. და ნუ გოგონათა ანსამბლი არის კიდევ ერთი და დანარჩენი სულ დიდი გუნდები არის. ძალიან კარგი. მე საკრავებსაც შეხება თქვენ გვაქვს ძალიან მრავალფეროვნება საკრავებში. ნუ საკრავებზე ვისაუბროთ, აი ძირითადად რეტიარია ბავშვები დაკავებულები რა საკრავებია. აი სიტყვაზე ნინოს ხან ფანდურზე უკრავს, ხან ჩონგურზე უკრავს, ხან სალამურზე. ანუ არ არის ძირითადად ესე ბავშვი რომელიც იყოს ერთ საკრავებზე? არა. ყველა ყველან იცის თითქმის ყველაფერზე დაყრა. იმიტომ რომ ეს უკვე ისეთი გახდა რომ ცვლით ის უკვე. კი, ძალიან კარგი და უკვე ამტკიცებს იმას რომ რაღაც პროფესიონალიზმი აქ დევს. როგორც პედაგოგის მხრიდან, ასევე ბავშვების მხრიდან და დაახარ მოწადინებულები და ესე ძალიან მიყვებით აი ამ საქმიანობას. ძალიან მიხარია. ლიკა, მოდი ახლა შენთან დაგმომინასულოთ მეკითხვით. რა მაინტერესებს ჩემო ლიკა? აი, მითხარ ესეთ სიმღერა რომელიც ის გუმბათში შენ ეს ძალიან გიყვარს და რომელიც სიმღერის დაიწყება თქო ესე თქვა ძალიან მოგწონს და ხიბლავს ეს სიმღერა, რა არის ესეთ სიმღერა მითხარ შენთვის გუმბათში? განსაკუთრებულად ვერთერთ ვერ გამოყვა. ყველა სიმღერა თუ არ გიყვარს სიმღერა, ზოგადად ვერთერთ ვერ იმღერებ, ისე როგორც საჭიროა. აქედან გამომდინარე, განწყობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ განწყობით მივდივართ და რა უფრო გსიამოვნებს, იმის მიხედვით ვხედავ ხოლმე სოფომის დამგეხმარება. მაგრამ ძირითადად აკაპელა სიმღერები, რომლებიც ბევრ ანსამს არ აქვს და განსაკუთრებულად სოფოს განსხვავებული და ჩვენთვის საინტერესო სიმღერები მოგვქონდა და ჩვენ შემართებით ესე ყველა ერთად შოუგებით ხოლმე. შოუმა საკმაოდ სწავლობ. ეხლა არის სწორედ ამ ესეთ სიმღერა, რასაც ამ ჟამად ამ ეტაპზე სწავლობ და უკვე თუნდაც პოლიფონიისთვის უნდა მოამზადოთ თუნდაც რაღაც ისეთი, რაც ანუ ახალი უნდა შეესთავაზოთ ხალხს, რა არის ესეთი. კი, რა თქმა უნდა, პოლიფონიისთვის ვემზადებით ახალ სიმღერას ვაკეთებთ, ჯერ ბოლომდე გაკეთებული არ გვაქვს და თან სიურპრიზია. ხო, ეს არის აფხაზური სიმღერა. მეორე გაგვაქვს გურული და ნახოთ მესამეზეც მოვიფიქრეთ. ძალიან კარგი, მე მინდა რომ აფხაზური სიმღერა, როდესაც ეს ყველაფერი გაკეთება და დამუშავდება, ერთ-ერთ გადაცემაში აუცილებლად მე ჩემთვის და ჩემი გადაცემისთვის შეასრულოთ ეს თქვენ. ექსკლუზივი იქნება. ექსკლუზივი გავაკეთოთ ჩემთან. ძალიან კარგი. სადმე არის ახლა ხომულში პოლიფონიამდე თუ გავთ რამე კონცერტები? რამე ისეთი ან საკომპანიო კონცერტი ან რამე ისეთი? ჯერჯერობით არაფერი ვემზადებით პოლიფონიისთვის, მაგრამ თუ რაღაც გამოჩნდება, რა თქმა უნდა, იქაც მეორე მონაწილეობას. ძალიან კარგი.
და კიდე რაც მაინტერესებს, ბავშთა სახლშიც ჩაგიტარებიათ კონცერტები? ცეხში მქონდა სოლო კონცერტი, ერთ-ერთი წარმატებული კონცერტი იყო ჩვენთვის. ბავშვებმა, რა თქმა უნდა, ღიმილი ასახიებს რო ხედავდი, ჯერ მარტო ჩვენი წარმატება ეგ იყო. და გულები რო გაუხარეთ, მასთან რომ მივედით და ჩვენი მცირედი დახმარებით რაღაც წაუწიეთ საქმე წინ მათაც. ასევე იყო რაღაც ეს ამ ასევე ჩართული ხართ საქმე კონცერტებში და რაც მიხარია და ძალიან კარგია ეს ყველაფერი. ისევ მინდა მე მოვიწვიო სრული შემადგენლობა ანსამბლის. მინდა ბავშვები შემოვიყვანო და ეხლა რა შეგისრულებენ ბავშვები გამოტომა სოფო? ეხლა შეგისრულეთ ქალაქურ სიმღერას. ქალაქური. ასევე როგორც გაქვთ რეპერტუარში ხალხური სიმღერები, გაქვთ ქალაქური სიმღერები. რა თქმა უნდა, გვაქვს ხალხური, ქალაქური, ცოტა რაღაც ესეთი გადაკეთებული ჩვენებური ვარიანტებიც გაქვთ. ძალიან კარგია ინტერპრეტაციაც არის ესე იგი ჩვენი. ყველაფერი კარგი, ესე იგი ქალაქური სიმღერა. მაშასე ანსამბლი გუმბათი. მადლობა ბავშვებო, გაიხარეთ თქვენ. ძალიან მიხარია დღეს და თქვენ ჩემთან ერთად. ძალიან მიყვარხართ ისევ და ისევ გამოვხატავ მე თქვენს მიმართ უდიდეს სიტყვას და უდიდეს სიყვარულს ჩემოკარგებო და სანამ დაგემშვიდობებოდეთ ზურფას მაყურებლებო, მე მინდა რომ ერთი რაღაც ლამაზი ისტორია გავიხსენოთ ყველამ ერთად, რაც გვახსენდება ჩვენი მოღვაწეობის პერიოდში. აი ხო რამე ლამაზი გიორგი თქვი რამე რა? ამას ძალიან ბევრი იყო, მაგალითად ჩემზე გადაგხდენია ბევრი კურიოზი. აბა გიორგი ფყავდა ხოლმე ესე და ესე ეხლა წავის ხოლმე ესე თქვა ყველაზე ისეთი სასაცილო ადამიანი თარნან გამამხნევებელი ხობს გიორგი. გიო მოყევი რამე. გავიხსენებ იმას რომ როდესაც წავედი თურქეთში ხონდა ჩვენი ოთახები. ხო, მაგრამ მე რომ შე? აუ ძმობა, შეზო. აბა, მე რაღაცას იქმეცი. ხო, რატომ? ეს ყველაზე სასაცილოა. შეზლოგი წამოიღო, მოიპარა. და 40 საქონდა 50 ჰასტუხი წამოღებული, მაგრამ ზოდა დანიშნულება არ ქონდა. ხო, 70-იანების ფორმები ესეც. მოქონდა კოსტუმები გიორგის. კოსტუმები მოქონდა გიორგის, ესე იგი და გუდები მოქონდა. მაგრამ პაისკაზე წავედი და ჩებოდანი გატელი ქონდა. 70 კოსტუმები და ესე დაძაცველი არიქო. ჩემო მეგობრებო, ჩვენ მე და ჩემი გადაცემა მომავალი ხმა გემშვიდობებით ამით მომავალ შეხვედრამდე.